განათლების მინისტრი მანდატურებზე პატრიარქის განცხადება სახმაურება დიმიტრი შაშკენის განმარტებით ახალი ინსტიტუტის დანერგვამ სკოლებში დანაშაული შეამცირა არგუმენტად მინისტრ საერთაშორისო კვლევები მოჰყავს. შაშკენის ამ განცხადებას არ ეთანხმება ექსპერტი თამარ მოსიაშვილი. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი ფიქრობს, რომ მანდატურის ინსტიტუტი უსაფრთხო სკოლის გარანტი არ არის. მოსიაშვილი განათლების სამინისტროს უსაფრთხო სკოლის საკუთარ ალტერნატიულ პროექტსაც სთავაზობს. შეგახსენებთ, რომ გუშინ პატრიარქმა სკოლებში მანდატურის ინსტიტუტის დანერგვის გადახედვა ითხოვა. უწმინდესმა თქვა, რომ მანდატურები ბავშვებს ენის მიმტანებად აქცევენ. ბოლო კვლევა, რომელიც იყო ჩატარებული ევროკავშირის მიერ, აჩვენა, ხასუსო ეს იყო ევროკავშირის კვლევა, აჩვენა, რომ 92% ჩვენი მშობლების თვლის, რომ ჩვენი სკოლა გახდა უსაფრთხო. ჩვენს მიერ შემუშავებული უსაფრთხო სკოლის პოლიტიკის ალტერნატიულ დოკუმენტში მოცემულია არაერთი რეკომენდაცია, რომელიც სკოლებს სთავაზობს რეალურად გაიაზრონ, რას ნიშნავს უსაფრთხო სკოლა. კერძოდ, ხაზგასმულია მასწავლებლის როლი უსაფრთხო სკოლის, ასე ვთქვათ, განვითარებაში.